ახალციხის საჯარო სკოლებს შორის ტურნირი მინიფეხბურთში დასრულდა. ფინალში ერთმანეთს მეორე და მესამე საჯარო სკოლების გუნდები დაუპირისპირდნენ. ფინალურ მატჩში გამარჯვება მეორე სკოლის მიერ წარდგენილმა გუნდმა მოიპოვა. ფინალისტები მერიის წარმომადგენლებმა მედლებით, თასებით, სიგელებითა და სიმბოლური საჩუქრებით დააჯილდოვეს. ტურნირი ახალციხის მერიის ორგანიზებით 4 დეკემბერს დაიწყო. მატჩში მონაწილეობა 7 გუნდმა მიიღო. ქალაქ ახალციხის მერიამ ჩაატარა სკოლებს შორის ღონისძიება ფეხბურთში, სადაც ფინალურ შეხვედრაში ერთმანეთს შეხვდნენ მეორე საჯარო სკოლა და მესამე საჯარო სკოლა. ძალიან დაძაბული თამაში იყო, ბავშვებმა მართლა ყველაფერი გააკეთეს კარგი თამაშისათვის და მეორე საჯარო სკოლამ დამსახურებულად მოიპოვა გამარჯვება. მე ვილოცავ მეორე საჯარო სკოლას და ნუ ქალაქ ახალციხის მერია კვლავ განაგრძობს ღონისძიებებს ახალგაზრდებისთვის. ეს იყო ჩვენი დღევანდელი ფინალი, სადაც გავიმარჯვეთ მესამე სკოლის წინააღმდეგ 5-4 და ძალიან გახარებულები ვართ.